ეს თუ ჩემზე არ დამოკიდებული. ნებისმიერ რიგის მიხედვით, როდესაც დამისახელებ, საზრდო მეცხერში ცხოვრობდა, აღებულია 7000. არა, პლუს-მინუს ძალიან გარანტი ექნება. ჩვენ ვერ ველოდებით თავრობათა ცვლას. ჯერ ის თავრობის თავმჯდომარესთან შევთანხმდით, რომ ბენზეს დასახლებაში დაპროექტებული უკვე, მაგრამ წინახელისუფლების დროს შეწყვეტილი 30 კორპუსი, ანუ 22 აგებულია და 30 არა, 30 კორპუსს ავაგებთ ჩვენ უახლოეს მომავალში ბენზეს დასახლებაში. შესაბამისად, ამის შემდეგ ჩვენ გვექნება სხვა რესურსი და სხვა შესაძლებლობა, რომ განვიხილოთ ის პრობლემა, რომელიც დღეს დგას, ანუ იმ ადამიანების, ვინაც თავის დროზე მიიღეს კომპენსაცია, მაგრამ იმდენად მცირე, რომ მათი პრობლემა არ გადაწყდა. თუმცა ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ დავარღვევთ სამართლიანობის პრინციპს და პირველ რიგში განვიხილავთ იმ დევნილებს, რომლებსაც არაფერი არ მიუღია. მაგრამ იმისათვის, რომ ვიცოდეთ ამოცანას ზუსტად, ვიცოდეთ რა რესურსები გვაქვს იმ და ამ პრობლემის გადასაწყვეტად, ამისათვის გვჭირდება გარკვეული დრო. იმისათვის, რომ ჩავატაროთ ახალი რეგისტრაცია, გამოვავლინოთ ის ადამიანები, რომლებსაც აქვს და კიდევ ითხოვს ფარს, გამოვავლინოთ ისინი, ვისაც აქვს საკუთრება და სხვაზე აქვს გაფორმებული, დავაზუსტოთ დევნილთა რიცხვი და განსაზღვროთ ზუსტად პრობლემა, რამდენი გვაქვს მწვავე, ვისაც არაფერი არ მიუღია, და შემდეგ მათ მოსდევენ ისინი, ვინაც რაღაც მიიღო, მაგრამ ამან ვერ მოუგვარა საკითხი.